ხო, ეს არის 22 ლექსი საქართველოზე. სამშობლო, ტაძარი და მე. ზეპირათაც ვიცი, წრანაც გითხარი, მაგრამ როგორ შემეშალოს, წავიკითხავ. ზოგს ხილი ერგო, ზოგს ჭმუნვა, ხმალი კალამი ან ვისრა. ლექსებით მამულზე ზრუნვა, უფალმა ზოგს დააგისრა. მე ნაწილი ვარ უბრალო ამ სამყაროსი მთელისა, თათაშვილი ვარ უბადლო ატენის დიად მთებისა. სამშობლოს ლოცვაც შეվել ტაძარში, იქ დამხთურთაგან ვერვინ ვერ მიცნო, მეგული მეწვის ტრფობის ხანძარში, მას შეეწიროს სხეული ვინცო. მიმოვიხედე მარცხნივ კედელზე, იყო იესო ლურსმით ჯვარცმული, შუქი მოჩანდა მარჯვნივ კანდელზე, სული განაცდა მთლად გაძაცული. ხოლო პირდაპირ თვით საკურთხეველს ადგა შუქი და შარავანდედი, მე უბრალო მწირს და ღამის მთეველს კრძალვა მომეცა ტაძრისა დიდი. შევთხოვე უფალს მამულის შველა, ცრემლით ამევსო თვალთა უპენი, მოთქმით მოიხმე წმინდანი ყველა, აჯით ვაჯერე თვით მეუფენი. გულით დავუნთე უფალს სანთელი, კვლავაც მუხლმოყრით შევთხოვდი შველას, გადაიფარა სულს მზე ნათელი, მერე ვცდილობდი თვალთა გახელას. ქვეყნის წარსული გაივლის თვალწინ, მისი ყისმბედი თუ უბედობა, ქვეყანას ვხედავ ხან როგორც არ წირს, ხანაც სჭირდება უფლის შენდობა. იყო ასპინძა და ყოფილა ბასიანი, ვუძლებდით ქარტეხილებს ბევრს, თუ რამ გაგვაჩნია ბრძოლის ფასიარი, წლობით ულეწია კევს. ვიარეთ შამქორით და ბრძოლით საკვირველით, მამულს დანათოვდა მზე, ერთად დავრჩენილვათ ზრუნვით საღირველით, სამშობლო, ტაძარი და მე. ყოფილა მარაბდა და იყო კრწანისი, მამულს გაუჭირდა მაშინ, ქვეყანას არევია გზამისი, მხედარს დაკარგვია რაში. უფალო ღმერთო, ყავ ბედნიერი, ბრძოლა არ გვინდა კრწანის მარაბდის, რომ საქართველო ქართველი ერი, სულ არსებობდეს აწ და მარადის. ტაძარშია თუ ტაძრისა გარეთ, აზრი არ მომდის მე უსახური, მე და სამშობლომ წილი ვიყარეთ, ვიქნები მისი ლექსით მსახური. ვინც მიყვარდა და ვისაც უყვარდი, უფალო ღმერთო ხომ დამაშორე, სამშობლოს ალერს მე არ ვიკმარდი, იმედის თვალით გავცქერი შორეც. და არ გამორთო ბოლო ლექსი, რომელიც